სურსათის უვნებლობის და მდაბლების გამკაცრების ფარგლებში საქართველოს მუშის მწარმოებლებსა და ექსპორტიორებს ახალი ტექნიკური რეგულაციების შესრულება მოუწევთ. ცვლილებები შედის ნუშის შესახებ ტექნიკურ რეგლამენტში, რომლის მიზანიც ქართული ნუშის საერთაშორისო სტანდარტებთან და მათ შორის ევროკავშირის ბაზრის მოთხოვნებთან შესაბამისობაში მოყვანაა. ახალი რეგლამენტით კონკრეტულად განისაზღვრა, რომ საექსპორტო ნუშის ხარისხის კონტროლი უნდა განხორციელდეს როგორც სურსათის ეროვნული სააგენტოს, ასევე თავად ბიზნეს ოპერატორის მიერ შიდა საწარმოო კონტროლის ფარგლებში. რა შეიცვალა რეგულაციებით, რას ნიშნავს ეს მწარმოებლებისათვის და რამდენად მზად არის სექტორი? ამ საკითხებზე ვისაუბრებთ ნუშისა და კაკლის მწარმოებელთა ასოციაციის დირექტორთან ლევან ქვარიანთან. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. მადლობა მობრძანებისთვის. პირიქით მადლობა მოწვევისთვის. ლევან, რა იცვლება ახალი რეგლამენტით? ხო, როგორც უკვე თქვენ აღნიშნეთ, თვითონ საექსპორტო პროცედურა ოდნავ მკაცრდება, აქ ჩნდება დამატებითი მოთხოვნები, ეს არის მაგალითად ნუშის პარტიის გამზადების შემდგომ, ნიმუშის აღების შემდგომ ეს უნდა მოხდეს აკრედიტებულ ლაბორატორიაში ამ ნუშის გაგზავნა, ასევე უფრო მეტი ჩართულობა არის სურსათის ეროვნული სააგენტოს მხრიდან. იდეაში ეს არის ცოტა ბიუროკრატიული პროცედურები, რომლებიც დაემატა და რომელიც ემსახურება პროდუქციის ხარისხის გაუმჯობესებას და რომ დავრწმუნდეთ, რომ საექსპორტოდ გაშვებული ნუში, ასე ვთქვათ, თანხვედრაშია ევროკავშირის მოთხოვნებთან. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ მსგავსი მოთხოვნები უკვე არსებობს თხილის ინდუსტრიაში. ანუ ეს პირველად რეგლამენტი, რაც ნუშის ინდუსტრიაში არსებობდა, რომელიც 2021 წელს შემუშავდა, იყო უფრო მარტივი მოდელი, მსგავსი თხილის რეგლამენტისა, რომელიც ადრე იყო თხილის ინდუსტრიაში. თუმცა ეხლა მოხდა განახლებული თხილის რეგლამენტს მიუახლოვდა ნუშის რეგლამენტი. თითქმის იდენტურია. უბრალოდ განსხვავება არის რაღაც ტექნიკური დეტალები, რომელიც გამომდინარეობს კულტურების განსხვავებული თვისებებიდან. ხაზია. კი ბატონო. თვითონ თხილის, ასე ვთქვათ, იმპლემენტაცია როცა ხდებოდა, ეს ბიუროკრატიული მომენტი რამდენად სწრაფად გადაილახა? ნუ მაინდამაინც რთული არ არის, უბრალოდ რაღაც ორი დღის თემა არის პარტიის მომზადებიდან რომ ყველა დოკუმენტაცია წარადგინოთ. ანუ რომ ვთქვათ, რომ ეს ცვლილებები და ცოტა, ასე ვთქვათ, ბიუროკრატია რაც ემატება, მაინდამაინც ძალიან დიდი დაბრკოლება იქნება. არ ვიქნებით სწორი, რა თქმა უნდა, ცოტა ართულებს ამ პროცესს, თუმცა არ არის ის ფაქტორი, რომელმაც შეიძლება რაღაც ქართული ნუშის ექსპორტი შეაფერხოს, ასე ვთქვათ. ლევან, გისმენ ინი. ანუ სექტორი მზად არის, შეგვიძლია რომ ვთქვათ, აი ამ რეგულაციების დასაკმაყოფილებლად და ის ლაბორატორიები, ხო, სადაც მაგალითად ბიზნეს ოპერატორმა უნდა გააკეთოს შიდა წარმოება, ხო, ამ შემთხვევაში და დაიცვას სტანდარტები. ლაბორატორიებიც რამდენად შესაბამისობაში გვაქვს ქვეყანაში და მათ შორის რაოდენობაც. კი ბატონო, ანუ ლაბორატორიები ბევრი არ არის, დაახლოებით ერთი-ორი ლაბორატორია არის, თუმცა თვითონ ნუშის მიმართულებით, ნუშიც არ გვაქვს ჩვენ იმდენი მოსავალი, ახლა სიმართლე ვთქვათ, რომ წელს ახლა რაღაც დიდი რაოდენობა ექსპორტები გაჩერდეს, იმიტომ რომ სექტორი არ არის მომზადებული. ეს იქნება, მე ვიტყოდი, წელს პირველადი გაკვეთილი ამ პროცედურების გადალახვა სექტორისთვის, თუმცა არ იქნება რაღაც შეუძლებელი. და ასევე ძალიან კარგია, გვეხმარება უკვე არსებული თხილის ინდუსტრია, გამოცდილება თხილის ინდუსტრიაში და თავისუფლად შეიძლება ვთქვათ, მათი დახმარებით, ასე ვთქვათ, მათი გამოცდილების გაზიარებით ეს პროცედურები მიმდევრულად გავიაროთ. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, წლევანდელი მოსავლიდან გამომდინარე, მე პირადად მაინდამაინც არ მაქვს ისეთ დიდი მოლოდინები, რომ საექსპორტო მიმართულებით დიდი მოცულობები გვექნება ნუშის. ეს ცვლილებები და რეგლამენტაცია, რომელიც ჩვენ ეხლა მიმოვიხილეთ, ატარებს თუ არა რაიმე ტიპის მასტიმულირებელ ხასიათს, ლევან, და ავხსნი რას ვგულისხმობ. თუ მისი დანიშნულება არის, რომ ექსპორტის თვალსაზრისით უფრო იდენტიფიცირებული იყოს როგორც ხარისხიანი და მიმღებლობითი, მათ შორის ევროპის ქვეყნებისთვის, რასაც მე მგონი ისედაც გარკვეული კრიტერიუმებით ვაკმაყოფილებდით, რაც აქამდე ვიცი. და ეს დაემატა ეხლა, ეს მისცემს რაიმე დამატებით სტიმულს ჩვენს ექსპორტს? წესით სასურველია მისცეს, ასე ვთქვათ, სექტორს და იზრუნოს, რომ აღმოიფხვრას ის პრობლემები. აქ მთავარი პრობლემა რაც იყო, არის აფლატოქსინის პრობლემა. რომ ავირიდოთ თავიდან აფლატოქსინით დაზიანებული, ვთქვათ, ნუშის გაგზავნა უცხოეთში. თუმცა აქ არის ერთი მომენტი. თუ აფლატოქსინი არის ძალიან დიდი პრობლემა თხილის ინდუსტრიაში, ნუშში მაინდამაინც ამხელა პრობლემა არ არის, აქამდე არ ქონია. თხილს აქვს თავისი მიზეზები. ეს არის დასავლეთ საქართველო, არის სამეგრელო, არის უფრო წვიმიანი, უფრო მეტი შანსი არის, რომ აფლატოქსინით, ასე ვთქვათ, დაბინძურებული, ასე ვთქვათ, ნუში მოხდეს საექსპორტო ბაზრებზე, თუმცა ნუშის მიმართულებით ეგრე არ არის. ნუშში ერთადერთი რისკი არსებობს. სექტემბრის თვეში, ვთქვათ, წვიმიან პერიოდში თუ რაღაც ძალიან გადაება წვიმიანი სეზონი, ნუში ვერ გამოშრა, მაგრამ უმნიშვნელოა მე ვიტყოდი. თხილს თუ შევადარებთ, აფლატოქსინის პრობლემა ნუშში ნაკლებად არის. ამ მიმართულებით. ამიტომ ეს გამკაცრება ისე შემოვიდა, თუმცა არც გვქონდა აქამდე ეგეთი პრობლემა, რომ რაღაც აფლატოქსინი დაგვიფიქსირდა საექსპორტო ნუშში. ხო, თუმცა იმის გამო რომ აფლატოქსინების თავიდან არიდების და პრევენციის მიზნით მაინც ინვესტიციები იქნება ბიზნესის მხრიდან საჭირო და ტექნიკურ საჭიროებებსაც მოითხოვს, მთავრობამ ამ შემთხვევაში რაღაცა გარკვეული პერიოდით გადავადებაც კი, აი ეხა აქ მნიშვნელოვანია, ეხა რაც შევიდა 13 ოქტომბერს ძალაში, ეს არის უშუალოდ პროცედურა, რომ მე რო ხვალ დავიწყო ნუშის გაშვება, ეს პროცედურა როგორ უნდა დავიწყო. თუმცა ყველაზე ასე ვთქვათ, საინტერესო არის ის რეგულაციები, რაც 2028 წლიდან ამოქმედება, რომელიც უკვე შეიძლება სერიოზული პრობლემა იყოს ნუშის ინდუსტრიისთვის, იქიდან გამომდინარე, რომ ის მოითხოვს დამატებით ინვესტიციებს. მაგალითად, მოთხოვნა იქნება, რომ ნუშის გულის შენახვის, ასე ვთქვათ, სივრცეში დავიცვათ ტენიანობის მაჩვენებელი, დავიცვათ ტემპერატურული კონტროლი 0-დან 10-მდე, რომელიც უკვე მოითხოვს მაცივრის არსებობას, დამატებით ინვესტიციას. აი 2028 წლის რამდენად იქნება მზად ნუშის ინდუსტრია შეხვდეს ამ მოთხოვნებს, გამიჭირდება ამის თქმა. ხო, თუმცა ვადაც გადავადებული იმისთვის არის. გადავადებული არის, კი ბატონო, მაგრამ მაგალითად თხილი არის უკვე 20 წელზე მეტი ეს ინდუსტრია დგას, ნუში ეხლა ვითარდება. და ესე უცებ ქვია 2028 წელს არ ქვია რაღაც შორი მანძილი. ვფიქრობ, რომ შეიძლება ის ინვესტორებისთვის, ვინც ნუშის ინდუსტრიაში დებს თანხებს, იყოს დამაბრკოლებელი? კი, შესაძლებელია, იმიტომ რომ ეს მოითხოვს დიდ ინვესტიციას, სამაცივრო მეურნეობის მოწყობას ნუშის ინდუსტრიაში, ტემპერატურულ კონტროლს და ვფიქრობ, ნუშისთვის შესაძლებელი იყო ცოტა მეტი გადავადებაც. გასაგებია. რო დავადაროთ თხილის, ნუშის და კაკლის კულტურები, ლევან. ანუ რეალურად რა თანაწყობა გვაქვს განვითარების თვალსაზრისით? გასაგებია, რომ ალბათ თხილი პირველ ადგილზეა. კი ბატონო. ბევრი თემიდან გამომდინარე, რა ეტაპზეა და რა განვითარებაზეა კაკალი და ნუში? ხო, ანუ ჯერ მასშტაბურად რომ შევხედოთ. კი, მასშტაბში. თხილი არის ყველაზე დიდი მოცულობითი წარმოება და ეს განპირობებულია მცირე ფერმერებით, რომელსაც დიდი რაოდენობით არის დასავლეთ საქართველოში. მცირე ფერმერულ მეურნეობაზეა მიბმული, ასე ვთქვათ, თხილის ინდუსტრია, რაც შეეხება ნუშს და კაკალს, ეს ცოტა უფრო მსხვილი ფერმერები არიან, უფრო ასე ვიტყოდი, სხვა ბიზნესიდან გადმოსული ხალხი, რომლებმაც ასე ვთქვათ, ფული ჩადეს, ინვესტიციები განახორციელეს ამ მიმართულებით. რაც შეეხება ბაღებს, ასე ვთქვათ, ბოდიში თქვენი შეკითხვა იყო, რომ შევადაროთ ეს კულტურები, ანუ ამ მასშტაბირებიდან გამომდინარე რა. ხო, ანუ მოცულობა ნუშში და კაკალში ძალიან მცირე არის ჯერჯერობით. თხილი არის ერთ-ერთი ტოპ საექსპორტო პროდუქტი, ნუშში და კაკალში ჯერ გვაქვს მცირე მოცულობები, ამას თავისი რიგი პრობლემები განაპირობა, იყო თავიდან არსებული აგრონომიული პრობლემები და ამჟამინდელიც რაღაც არის ხარვეზები ამ ინდუსტრიაში. თუ შევხედავთ, რომ ინდუსტრიაში დაახლოებით 10,000 ჰექტარია ნუში და კაკალი, მოსავალი უნდა გვქონდეს ძალიან დიდი. ხო, და თუმცა არ გვაქვს. ეს განპირობებულია, როგორც გითხარით, რომ იყო დაშვებული შეცდომები, თუმცა ეხლაც არსებობს რაღაც ხარვეზები, რომელიც აღმოსაფხვრელია და რომლის აღმოფხვრა რეალურად გააუმჯობესებს ამ შედეგებს. ლევან, პერსპექტივა ამის აღმოფხვრისა იძლევა იმის საშუალებას, რომ შევთვალოთ, რომ ეს კულტურები იქნება შეიძლება არა მსგავსად თხილისა, მაგრამ მასშტაბში ისეთივე საინტერესო ინვესტიციებისთვის და შემოსავლიანი ქვეყნისთვის მიახლოებული მაინც როგორც თხილია. აუცილებლად იქნება. უკვე არსებული შეცდომები შეიძლება ბევრს არ ეშველოს, თუმცა შეიძლება გაუმჯობესება და ასევე უნდა აღვნიშნოთ, რომ ბოლო წლებში, უკვე ბოლო 2-3 წელიწადში რაც შენდება ახალი ბაღები, აქ გათვალისწინებულია ის შეცდომები, რაც იყო ადრე დაშვებული. ნუ მაქსიმალურად უფრო მომზადებული ხდება ინვესტორი ამ ყველაფერს და ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი შესაძლებელია, მოითხოვს ცოტა დამატებით ინვესტიციებს, ირიგაციის, ასე ვთქვათ, მეტი თანხის ჩადებას, მექანიზაციაში მეტი თანხის ჩადებას და შესაძლებელია, რომ უკეთესი შედეგებზე გავიდეს ნუშის და კაკლის ინდუსტრია. მადლობა მობრძანებისთვის ლევან ქვარიანს, მადლობა დიდი ნუშისა და კაკლის მწარმოებელთა ასოციაციის დირექტორს.